ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობ, სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. აი ამ ადგილზე ზუსტად აი ასე იყო ჩვენი ბაღი და ბაღი საერთოდ აღარ დაგვრჩა რა. მარინა ათუნაშვილი მადგილს გუჩვენებს, სადაც ორი დღის წინ მისი ბაღი იყო. ბალეში ადიდებულ მაფოცხოვმა კალაპოტი იცვალა და ნაკვეთის ნაწილი მოწყვიტა. მოწყვიტა აიქიდან დაახლოებით 15 მეტრი და შემოვარდა ჩვენ ბაღში. წაიღო ეს დიდი თუთის ხე ლამის საუკუნეებისა, რამდენიმე ძეწნი, ჭანჭურები, ვაშლის ხეები, ამ კორძო თითქმის რაც ქონდა, ყველაფერი წაიღო. ათუნაშვილები ფიქრობენ, რომ სტიქიის განმეორების საფრთხე კვლავ არსებობს და ამიტომ ადგილობრივ თვითმართველობას ჯებირების გაკეთებას სთხოვენ. უნდა გაკეთდეს ჯებირები და ბურჯები. ახლა აქედან რაც ბურჯი იყო, სულ წაიღო მთელი ძეწნები და ჭანჭურები, რა ყველაფერი თუ რამე ქონდა ბურჯები, რითაც კი ქონდა გაკეთებული, ყველაფერი წაიღო და იქ თარო სულ ჩაზიდულიდა. და ვიცი აქ ალბათ ქვები უნდა ჩაიწყოს ან რაღაცა და ახალი ბურჯი გაკეთდეს. ჩვენ ძალებით ამას ალბათ ვერ შეგწდებით. გარდა ათუნაშვილებისა, მდინარის ადიდების შემთხვევაში საფრთხე ასობით ოჯახის ნაკვეთს ექმნება. ათუნაშვილების მეზობლად მდებარე გოზალოვების ნაკვეთის ნაწილი წყალმა უკვე წაიღო. ადგილობრივები სტიქია საკუთარი ძალებით ებრძვიან. ჩემი ის რო წაიღოს, შემდეგ აკეთკენ ერთი 10-20 ოჯახს ექმნება ესა. საფრთხე. ეს იქვე ადგილობრივ რაც ვიცი. თქვენ ნაკვეთს ემუქრება წყლის წაღება? კი. დღესვე ემუქრება, წაიღო ნაწილიც მომიგლიჭა. ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგებლის წარმომადგენელი ვალეში ელიოზ ბარბლიშვილი აცხადებს, რომ სტიქიისას გამგეობის სწრაფი რეაგირებით არამხოლოდ ათუნაშვილების ნაკვეთი, არამედ ასობით ჰექტარი დატბორბას გადაარჩინეს. მობილიზებული იქნება ტექნიკა და სასწრაფო დაიწყეთ იმ დღესვე მუშაობა და გუშინ დავასრულეთ, მდინარის კალაპოტი მთლიანად გადავუკეთეთ და საფრთხე საერთოდ აღარ არის ამ მიმართულებით. რამ გამოიწვია ეს? ყოველთვის მდინარის ადიდება ალბათ. მან ბურჯების სისუსტე უფრო მან ისეთი ადგილია, რომ აუცილებელია მოსახლეობამ გაამაგროს თავისი ნაკვეთები ბურჯები. ყოველ წელიწადს უნდა მოხდეს მათი განახლება და მოსახლეობა საკუთარი ძალებით გაამაგრებს, ისევ ნაპირებს თუ ადგილობრივ თვითმართველობა გააკეთებს ჯებირებს, ჯერ უცნობია. ამის შესახებ საკითხი ჯერ გამგეობაში შექმნილმა კომისიამ უნდა განიხილოს. შედეგები ინფრასტრუქტურის სამინისტროს გადაუგზავნოს და გადაწყვეტილებას ამის შემდეგ მიიღებენ.